Kidar Fulmogasalmovit is a scurier, Sam Sadza, Halambers Tamta Gaza Shuli Gagatsnut. Europe is some conspirator of the Shepherds of a bit Willish, Cartulis Navara, Pirabs Gaukos, Hori Gaulins, Gamchurolobis, Taujahur Hirabulabisha Sakanunabi. Sakhalis of Lobo Partia Shat Hadabur, Mirabul Gadis, Hotelabikornis, Hirabulabs, the sovereign Tetsitos. Kanunabi, Eurointegratis Gaza, problematuri Saket Hiroma, Ada, Siakle oppositis. Saprangat is German, is the Polonetis Piroli Pirabus, Hori Gaulins, Gamchurolobis, Taujahur Hirabulabisha Sakanabis Gauk. Am საკითხთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ჩვენ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის პოზიცია ირაკლი კობახიძე აცხადებს რომ არ არსებობს არგუმენტი რომლის მიხედვითაც უნდა გაუქმდეს გამჭვირვალობის შესახებ კანონი ან ოჯახური ღირებულებების შესახებ როგორც მთავრობის მეთაური აცხადებს ერთი კანონი იცავს ეროვნულ ინტერესებს ხოლო მეორე ოჯახურ ღირებულებებს შესაბამისად მართული პარტია არაპირებს რომ ამ მიმართულებით მათ პოზიციას გადახედოს პრემიერ-მინისტრისთვის ახლა უცნაური უფრო არის რომ გერმანიის ოლაფ შოლცმა ამ საკითხთან დაკავშირებით მაშინ როცა მას მართველი კოალიციაც კი დაეშალა გუშინ ამ საკითხთან დაკავშირებით მოიცალა ეს კანონი არის უმარტივესი და სინოდულეში ერთ-ერთ რამეს ემსახურება რომ საქართველოში არ უნდა წარმოებდეს LGBT პროპაგანდა ქალს უნდა ერქვას ქალი კაცს უნდა ერქვას კაცი არის არაერთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა მაგალითად სადაც ქალს შეუძლია მივიდეს საჯარო რეში თუ სამოქალაქო რეში და შეუძლია გადაეწეროს კაცადან, კაც შეიძლება მივიდეს რეში და შეიძლება გადაეწეროს ქალად. Ეს არის ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი. Ეს არის ერთი პუნქტი, რასაც ეხება მაგალითად ეს კანონი. Თუ ვინმე დაიმტკიცებს განსხვავებულს, რომ ქალი რო ხარ შეგიძლია მიხვიდე და ჩაეწერო კაცადან, კაცი რო ხარ შეგიძლია ჩაეწერო ქალად, მაშინ კი ბატონო გაუქმოთ ეს კანონი, მაგრამ ჯერ დაგვიმტკიცონ, რომ ეს არის ჯანსაღი მოვლენა. Თუ ამას აგვიმტკიცებენ, რომ ეს არის ჯანსაღი მოვლენა, მე შემიძლია ხვალ წარმოვიდგინო საკუთარი თავი მაგალითად რომელიმე ცხოველად ხო და რატომ არ უნდა ჩავეწერო ასეთთან რატომ არ უნდა გაუქმდეს ჩემი როგორც ადამიანის რეგისტრაცია არ შეიძლება წარმოებდეს LGBT პროპაგანდა არ შეიძლება ეს მოხდეს საბავშვო ბაღებში და სკოლებში არ შეიძლება ტელევიზია მასობრივი ინფორმაციის საშუალებები იყოს გამოყენებული LGBT პროპაგანდისთვის ჩვენი აზრით ეს არის ჯანსაღი ასე კანონი თუ ვინმე დაგვიმტკიცებს რომ საპირისპირო რამე არის ჯანსაღი გებატონო რომ იმშოლოთ ამასთან დაკავშირებით მაგრამ ზოგადად საზოგადოება ამ ყველაფერს როცა უყურებს მე არ გონია რომ კარგი შთაბეჭდილება რჩებოდეს არ შეიძლება ევროპელი ლიდერები მოგვიწოდებდნენ ამას რომ ქალი ქალი არ არის და კაცი კაცი არ არის ენჯოებს ჰქონდა რევოლუციის მოწყობის ორი მცდელობა ჩვენს ქვეყანაში ჯერ იყო 2021 წლები როცა მათ გააღალბეს პარალელური დათვლის შედეგები სხვა მონაცემები და ამით საფუძველი დაუდეს პირველ რევოლუციურ მცდელობას ჩვენს ქვეყანაში 2022 წელს მათ ჰქონდათ რევოლუციის მოწყობის მეორე მცდელობა აქ უკვე უშუალოდ ავიდნენ ისინი პოლიტიკურ სცენაზე ეთხოვდნენ მთავრობის გადადგომას ენჯოები წარმოედგინეთ ეთხოვდნენ საკუთარი მონაწილეობით ახალი მთავრობის ფორმირებას ეს ხო რევოლუციის მეორე მცდელობა და ეს მცდელობა წარმოებდა უცხოური ფულით ეს არის ყველაზე საინტერესო ამ ყველაფერში და დღესაც ისინი ცდილობენ ყველანაირად რომ ხალხის ნებისწინააღმდეგ შეეცვალოს ხელისუფლება ეს არის უკვე მესამე მართალია სუსტი მაგრამ მესამე მცდელობა ასეთ ფონზე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ენჯოების საქმიანობა იყოს გამჭვირვალე საზოგადოებისთვის არ შეიძლება გამჭვირვალე იყოს მთავრობა გამჭვირვალე იყოს საბანკო სექტორი გამჭვირვალე იყოს კერძო სექტორი და ერთადერთი კუნძული გამჭვირვალობის და ბუნდოვანების იყოს ენჯოების სფერო ეს არის უბრალოდ გაუგებარი თუ ვინმე დაგვიმტკიცებს რომ ენჯოები და დარჩნენ ერთადერთ ბუნდოვან სუბიექტებად ჩვენს ქვეყანაში კი ბატონო იმშელო თან თემასთან დაკავშირებით გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი და ისინი თავიდანვე ეწინააღმდეგებოდნენ ამ კანონს. თუმცა ნაკლებად ღიად საუბრობდნენ ხოლმე საკუთარ პოზიციაზე, როდესაც საკითხი დგებოდა ოჯახური ღირებულებების კანონის გაუქმებასთან დაკავშირებით. დღეს ხელისუფლების ოპონენტების ნაწილი ამბობს, რომ ნებისმიერი კანონი უნდა გაუქმდეს, რომელიც პრობლემური არის ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და ის
saris erdgara da barieri Eurocavșirtan, mola parakebebis, datrebis, contextii, helisuplebis, oponentebis, nazili, ki ambobstrom, amsak itris, da peneba trist, strikši gaukmebis, da argaukmebis, da kavširabit, erdgara demsa hurebas, azogado e briva, azrze zegaulenis, mohtenis, stelobas. Nebismieri gadatskoteleba, nebismieri kanoni, nebismieri kmeteba, nebismieri ritorika, romelic khels ushlis da cin egobeba sakartvelos eurointegratsias. Ai am gzaze aris gadasakhedi gasaukmebeli shesatsvleli da ase shemdeg. Akhla rom viqo khelisuplebashi, ar miviqhebdi arts ert iset gadatskotelebas, romelic chemi kveqnis chveni samshoblos eurointegratsis gzaze khels sheushlida. Საერთოდ არ მაინტერესებს არანაირი კანონი ამ წუთში და არავის არ ურჩევდი რომ ამ თემაზე ზოგადად ილაპარაკოს. Საქართველოს ისტორიული ბედი წყდება. Არანაირ კანონს მნიშვნელობა არ აქვს. ავტორიტარიზმში კანონი იქნება თუ არ იქნება, უფლებები არ არის დაცული. Იმიტომ რომ ავტორიტარიზმის ანატომია არის უფლებების დარღვევა. Იმიტომ არანაირ მნიშვნელობა მეგობრებო არ აქვს. Რუსული კანონი იარსებებს თუ არა ამ ხელისუფლების პირობებში აბსოლუტურად უმნიშვნელოა. Pedalirebs mudmivat rusul propagandas da im khalb gzavnilebs titkos da Evropa aris garqnili da amiton uqiduresat sashishia sakartvelos Eurokavshirshi gatsavrianeba Eurokavshiri aris ertaderti sivrtse sadat sakartvelos mokhalakheebs sheuzliat rom khondet shvidobiani momavali Cognis interesebis twis mnishvnelovani da aseve ojakhuri ghirebulebebis datsvis twis autsilebeli kanonebi ase afaseben martvel partiashi rogorc gamjuralobis aseve ekretsodebuli LGBT propagandis shemzghudav kanonebs dges saparlamento umravlesobis tsevrebi da martveli partiis tsarmomadgenlebi saobrobden imastan dakavshirebit rom opozitsia akhla mati damokidebulebit da opozitsit dgas iset platformaze sadats miu rebeliari matvis stabiluroba. Gaertianda, etsi opozitsia im platformaze dadga, romlistvisats sakartveloshi stabilurobis tema are miu rebeli. Vinaidan es gatsinebit upro did amotsanas da did mizans emsakhureba, rogor me khelisupleba sheitsolos, im khelisuplebet vin salpezet dadgeba, ketsats moixis da tu saciroa kide am saomar protsesebshit chaertoba. Es politikas ukavshirdeba da aranairat ar aris chventvis misagebi is rom eronuli interesis sakitxi, eronuli stabilurobis sakitxi LGBT propagandastan dakavshirebit Max Laparaki, იყოს დაშვებული. Იმიტომ რომ ეს პირდაპირ არა მარტო ჩვენ თვითყოფადობას უპირისპირდება, არამედ იმ სტაბილურობას, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში მივახციეთ. Და მეორე კანონი გამჭირვალობის შესახებ, სწორედ ის არის, რაც საფრანგეთმა მიიღო სულ ახლახანს და არ ვიცი, შეუდარებლად მკაცრია. Გამჭვირვალობის შესახებ და ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონის გაუქმებისკენ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ გზავნილები ევროპული ლიდერების სამხრიდან, თუმცა მართველი პარტიის წარმომადგენლები, სახელისუფლებო გუნდის ლიდერები აცხადებენ, რომ არც ერთ ამ კანონთან დაკავშირებით მართველი პარტია ნაბიჯს უკან არ გადადგამს. Მადლობა, ქეთი ზანთარაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Charles Michel-ის განცხადებით არსებობს სერიოზული ეჭვები საქართველოში ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით, რაც გამოძიებას მოითხოვს. Შეფასება ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა ბუდაპეშტში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების არაფორმალური შეხვედრის დაწყებამდე ჟურნალისტების კითხვის პასუხად გააკეთა. თქვა, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით შესაძლებლობა ჰქონდა მოსაზრებები პრემიერ-მინისტრთან გუშინ გაეცვალა. ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთა ირაკლი კობახიძემ. საქართველოს პრემიერი ამბობს, რომ Charles Michel-თან ჰქონდა არაერთ საკითხზე საუბარი, მათ შორის მიეწოდა ინფორმაცია საქართველოში მე ვიცი ქართველი ხალხის ევროკავშირში წევრობის გულწრფელი სურვილის შესახებ. Ჩვენ ევროკავშირის მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ. Მეორე მხრივ ჩატარდა არჩევნები. Არსებობს გაყალბებასთან დაკავშირებული სერიოზული ეჭვები. Ეს სერიოზულ გამოძიებას მოითხოვს. Ჩვენ ამ პროცესთან დაკავშირებით სიცხადე გვჭირდება, რათა დავრწმუნდეთ, რომ ყველაფერი სამართლიანი და გამჭვირვალე წარიმართა. Ამასთან დაკავშირებით ეჭვები არა მხოლოდ ევროპაში,
ქვეყანაში არსებობს, არამედ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. Ამ საკითხთან დაკავშირებით შესაძლებლობა მქონდა პრემიერ-მინისტრთან მოსაზრებები გამეცვალა. Მე ყველაფერთან დაკავშირებით მქონდა საუბარი სამმისოთან, მათ შორის განუმარტებ მას, რომ მთელი რიგი სუბიექტები ითხოვდნენ გამოძიებას, ბორელის განცხადება შევახსენე მას, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და ისინი საუბრობდნენ სწორედ ეროვნულ გამოძიებაზე, ხო? ქართული კონსტიტუციური ორგანოების მიერ ჩასწერებულ გამოძიებაზე. მე მას განუმარტე, რომ ცესკომ მიმართა პროკურატურას, მეორე დღესვე პროკურატურამ დაიწყო გამოძიება არჩევნების თემასთან დაკავშირებით, შემდეგ დაიბარეს გამოკითხვაზე სალომე ზურაბიშვილი პროკურატურაში, შემდეგ იყო სახელმწიფო დეპარტამენტის მოწოდება სალომე ზურაბიშვილის მიმართ, რომ მას ეთანამშრომლა პროკურატურასთან, თუმცა ამაზე თქვა სალომე ზურაბიშვილმა უარი. ანუ ჩვენ გავყევით იმ მოწოდებას, რომელიც მოვისმინეთ როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე ევროკავშირიდან. პროკურატურამ დაიწყო რეალურად გამოძიება, შემდეგ სალომე ზურაბიშვილს მოუწოდა სახელმწიფო დეპარტამენტამ ეთანამშრომლა გამოძიებასთან, თუმცა ის ამბობს ამაზე უარს. ანუ ჩვენ რეალურად გავითვალისწინეთ ამერიკელი პარტნიორების და ევროპელი პარტნიორების მოწოდება, თუმცა სალომე ზურაბიშვილი, რომელიც არის ასე ვთქვათ ოპოზიციის ერთ-ერთი ფიგურა, საერთოდ არ ითვალისწინებს ამ მოწოდებას. ყველამ თავის დასკვნები უნდა გამოიტანოს. Სამი ოპოზიციონერი ლიდერი ევროკავშირის ელჩს შეხვდა პაველ ჰერჩინსკისთან, იმყოფებოდნენ ნიკა გვარამია, ბადრი ჯაფარიძე და თინა ბოგუჩავა. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ კოალიცია ცვლილებებისთვის, ძლიერი საქართველოსთვის და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა განაცხადეს, ისაუბრეს სამოქმედო გეგმასა და საპარლამენტო არჩევნებზე, მათივე თქმით წარადგინეს მტკიცებულებები. ნანა გოგატაძე, უფრო ვრცლად გაგაცნობთ, რა ითქვა ელჩთან შეხვედრის შემდეგ. ნანა, რა მასალებით მივიდა ოპოზიცია ევროკავშირის წარმომადგენლობაში? Coaliția ძლიერი საქართველოს, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობისა და ცვლილებებისთვის ლიდერებმა განაცხადეს, რომ მათ გააცნეს მტკიცებულებები ევროკავშირის ელჩს დღევანდელ შეხვედრაზე, თუმცა კონკრეტულად რა მტკიცებულებებზე ან რა სახის მტკიცებულებებზეა საუბარი, ეს არც დღეს არ დაუკონკრეტებიათ. დაახლოებით ორი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა დახურულ კარს მიღმა შეხვედრა. შეხვედრის დასრულების შემდგომ კი ოპოზიციონერმა ლიდერებმა თქვეს მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ელჩს გააცნეს გეგმები და ასევე გააცნეს მათი ბრძოლის სტრატეგია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ არ შევლენ ოპოზიციონერი ლიდერები საკანონმდებლო ორგანოში და ბრძოლას გააგრძელებენ პარლამენტს მიღმა ისევ საპროტესტო აქციებით. ოპოზიციაში აანონსებენ, რომ აქციები იქნება უფრო მასშტაბური, მძლავრი და შედეგებზე ორიენტირებული. რაც შეეხება 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს, ამასთან დაკავშირებით დღეს ხელისუფლების ოპონენტებმა თქვეს, რომ 4 პოლიტიკური პარტიის ანგარიში უკვე მზად არის, თუმცა დღევანდელ შეხვედრას გახარიას წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ. ითქვა ისიც, რომ ეს ანგარიში უახლოეს მომავალში გადაეცემა ელჩს და შემდგომ გაიგზავნება ბრიუსელში. ჩვენი რეკომენდაციების მეოთხე პუნქტი არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ასე რომ ევროკავშირს აქვს სრული უფლება და სამართლებრივი და პოლიტიკური წინაპირობაც, რომ შეისწავლოს ეს რეკომენდაცია რამდენად შესრულდა ამ არჩევნებზე. ჩვენი გეგმებიც უთხარით, რომ გამორიცხულია პარლამენტში შევიდეთ, ლეგიტიმაცია ამ მხრივ პარლამენტს ვერ ექნება, იქნება პროტესტები, ბევრად უფრო ფართომასშტაბიანი და ბევრად უფრო მეტად შედეგზე ორიენტირებული. დღეს რაც ხდება, ეს მხოლოდ დასაწყისია. გაერთიანებული ანგარიში მზად არის, ის გადაეცემა წარმომადგენლობის ხელმძღვანელს ელჩ ჰერსინსკის, რომ მან შემდგომ ეს ანგარიში გადააგზავნოს ბრიუსელში. ანგარიში არის 4 კოალიციის ჩართულობით მომზადებული შეჯერებული ანგარიშია, რომელიც მოიცავს იმ დარღვევებს, სისტემურ დარღვევებს და მათ აღწერას. პროკურატურა, რომელიც თანამონაწილე იყო სისტემური გაყალბების ოპერაციის, ვერ გამოიძიებს თავისავე დანაშაულს. ამიტომ მნიშვნელოვანია საერთაშორისო გამოძიება, სადაც მიგვაჩნია, რომ ევროკავშირმა უნდა ითამაშოს წამყვანი როლი. ყველა გადაწყვეტილება უნდა დაეყრდნოს არჩევნებზე მიღებულ ინფორმაციას. დააუქმოს თუ არა უვიზო მიმოსვლა ევროკავშირმა საქართველოსთვის, დაუწესოს თუ არა ივანიშვილს და მის გარემოცვას პერსონალური ფინანსური სანქციები. არარსებულ გაყალბებებზე საუბარი არის თავის მართლება, სწორედ ასე ეხმაურება საქართველოს მთავრობის მეთაური ოპოზიციონერი ლიდერების შეხვედრას ევროკავშირის ელჩ პაველ ჰერჩინსკისთან. ირაკლი გობახიძემ დღეს ხაზგასმით აღნიშნა, რომ 26 ოქტომბერს საქართველოში არჩევნები ჩატარდა სამართლიანად და არანაირ გადაცდომას ადგილი არ ჰქონია. შესაბამისად ოპოზიციის მტკიცება, რომ მათ აქვთ კონკრეტული მტკიცებულებები, არის მხოლოდ და მხოლოდ თავის მართლების რეჟიმში ყოფნა.
opoziția umtkicebda sakutar khardamjerebs, romisini gebden archonebs da dges utsav tavis martleba, da es aris tavis martlebis forma, saubari gaqalbebase ar arsebul gaqalbebase, aris tavis martlebis ertkvari forma, realurat tveni tsit ro meore adgelze gasul partiastan tveni sxoba, aris 890000-se meti khma, masedros kha gaqalbebase saubari uprolod ghimilis mongrelia, tavidan daiqve saubari imaze ro 300000 khma gaqaldan usartairi dan araperi ariqo amisa, vtkot sapdzveli, shemdeg chamoiden 200000-se, rotsa nakhes ro ragats charbi რიცხვებიც საუბრობდნენ და მე რო ნახეს რომ 325000 ხმას ყოფნიდა იმისათვის რომ ასე ვთქვათ არ ჩამოცილებოდით ოპოზიციას დაიწყეს საუბარი 400000 ხმას 200000 300000 400000 არის ერთნაირი სიყალბე სინამდვილეში საქართველოში ჩატარდა უმაღლესი ხარისხის არჩევნები თქვენ აიღეთ იგივე მოლდოვის არჩევნები აიღეთ ამერიკის არჩევნები ხარისხობრივად ქართული არჩევნები ბევრად აღემატებოდა არჩევნებს როგორც ერთ ასევე მეორე ქვეყანაში Sami politicuri გაერთიანების ლიდერების შეხვედრა ევროკავშირის ელჩთან უკვე დასრულებულია დღეს ითქვა ის რომ დიპლომატიურ კორპუსთან კომუნიკაცია მომავალშიც გაგრძელდება მადლობა ნანა გოგატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში Cartul ოცნებაში აცხადებენ რომ არჩევნების დღეს გაიცა დავალება ნაციონალური მოძრაობის აქტივი გახარიას და ლელოს ბარიერის გადალახვაში დახმარება და სახელმწიფო პარტიაში ერთ-ერთ არგუმენტად ასახელებენ იმას რომ მამუკა ხაზარაძის და გიორგი გახარიას გუნდებს არც ერთი გამოკითხვით არ ქონიათ რეიტინგი Cartul ოცნების წევრების თქმით არჩევნების დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ნახეს რომ კოალიცია ძლიერი საქართველოსთვის და პარტია საქართველოსთვის ვერ ლახავდნენ ბარიერს და აქტივი მათ მიახმარეს Martuali gundis schemas absurdul suțodeben tavat ჩამოთვლილ gundepșim. Temas uprofit slad gagat slam salome uvertașului, salome pirul rikșir asa pasu ha komentare bigagat ta partea pșir amelis kartul ma odstama mahsana. De aparte, ebșahnișul sagat ara seriozul suțodeben, i cam de sana mat pozitie uprofit slad gagat slam det get cu timșe pase bas romelis suțod ahnistim premier ministr ma gagata, irak li kobahidzem tkvarom, sahali suplebo partia, sakus informația rogor mohta, arčevnebis, dres naționaluri, modzraobis, activis, mier, Gheorghi Gaharias, partii stuista, lelos, partii stuist, mharda cera radgan, irak li kobahidzist, kmit ahnișul ორი პარტია ვერ ახერხებდა ზღვარის გადალახვას. Ამ ფაქტით, როგორც პრემიერ-მინისტრი ამბობს, კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ოპოზიციას საერთო ხედვა და გეგმა აქვს. Იცებით, ვერაფერს ვერ დავამტკიცებ, მაგრამ საკმაოდ უცნაური ინფორმაცია მოდიოდა, მათ შორის ერთ-ერთი ინფორმაცია, რაც მოვიდა ნაცმოძრაობის შტაბებში. Გაჩერებული ყავდათ, ასე ხდება ხოლმე ზოგადად, საათობრივად ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, აქტიური მხარდამჭერების მობილიზება, რაც ჩვენ ქონდა ინფორმაცია, 3 საათის მერე ყავდათ მობილიზებული ნაცმოძრაობაში, პარტია ნაცმოძრაობაში ამორჩეულთა გარკვეული ნაწილი და 3 საათის მერე მისულ ამორჩეულს ისინი მოუწოდებდნენ, რომ ხმა მიეცათ გახარიას პარტიისთვის. Რეალურად ხდებოდა რა, რომ ნაცმოძრაობის პარტიის ლიდერები ზრუნავდნენ არა საკუთარ პარტიულ ხმებზე, არამედ ზრუნავდნენ გარკვეული დავალებების შესრულებაზე. Როცა დაინახეს დავალების მიმცემებმა, რომ გახარია ვერ ლახავდა ბარიერს, მას ჰქონდა 5%-ზე ნაკლები, რეალურად წავიდა დავალება, რომ ნაცმოძრაობის პოტენციურ ამორჩეულს ხმა უნდა მიეცა არა პარტია ნაცმოძრაობისთვის, არამედ გახარიას პარტიისთვის. Ამის გამო ნაცმოძრაობა დარჩა 10%-ზე და საბოლოო ჯამში გახარია მოახერხა ბარიერის გადალახვა. Აქედან კიდევ ერთი რამ ჩანს, რომ საბოლოო ჯამში ეს ოთხივე პარტია არის ერთად იგივე. Რათარი სხვაობა მათ შორის არ არის. Ყველა არის ერთი პოლიტიკური პარტია, შესაბამისად მათ უნდა დათ მეტი მანდატი და ეს უზრუნველყოს იმით, რომ გახარიას პარტიას გადაალახინეს ხელოვნურად ბარიერი. Აღნიშნული ინფორმაციას არასერიოზულ უწოდებენ ის ოპოზიციური პარტიები, რომელზეც საუბარი იყო, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა და გიორგი გახარიას პარტია, ჯერჯერობით საკითხს ხაზარაძის კოალიცია არ გამოხმაურებია. გიორგი გახარიას პარტიაში ამბობენ, რომ მათ დამოუკიდებლად მოიპოვეს ხმები და მათ მხარი ნაციონალური მოძრაობის ანტიმხარდამჭერებმა დაუჭირეს. Სრული ბოდოა ხა რასაც ამასთან დაკავშირებით იძახიან. აღარ არის საინტერესო ქართული ოცნების ეს ბოდოები, რომელიც ერთად არაფრისკენ არის მიმართული. არაფრის მომცემის განცხადებები არ არის რეალურად ამომრჩევლის და საქართველოს მოქალაქეებისთვის. Თავს იმართლებენ ივანიშვილთან, რომ აი განაჩვენ წაგვართვა ხმები ბატონო ბიძინა არამედ აი ნაცები დაეხმარნენ. Ნუ აი ეხა
საბავშვო ბაღი. Ჩვენ ვართ პარტია, რომელმაც მიიღო ანტინაცური ხმების მხარდაჭერა, ჯერს ადარიან, ოცნებასზე მაქვს საუბარი. Სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, რომ ეს არის ინფორმაცია, რომელთან დაკავშირებითაც ისინი გარკვეულ დეტალებს ფლობენ. მათი თქმით, ამ ფაქტით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ოპოზიციას სწორედ საერთო გეგმა და ხედვები აქვს. Ძალიან შორს იყო უკვე მათ შორის იმ ეგზიტ პოლებისგან და იმ სავარაუდო პროცენტებისგან, გახარიას პარტია განსაკუთრებით და შემდგომ ლელოს პარტიაც, რაც მიიღეს იმ შედეგებთან დაკავშირებით. ანალიზის შედეგად ძალიან მარტივად დასადგენი არის პრინციპში უკვე ახლა, როდესაც ვნახავთ, რომ მკვეთრ დაცემას ხედავთ ნაცმოძრაობის პარტიის და ამ შემთხვევაში ის ელექტორატი, რა თქმა უნდა, მათ დიდი ნაწილი თორე სხვა შეიძლება სხვადასხვაგან გადანაწილდა, აი გადანაწილდა სწორედ ამ ორ პარტიას, გახარიაზე და ლელოზე. იმ ფონზე, როდესაც ამ ორმა პარტიამ გადალახა და თან გადალახა არა მხოლოდ 5.5-ით, არამედ უკვე 7% და ასე შემდგომ, ასე ჰაერიდან ვერ ხდება. აი სქემაა ზუსტად. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია ჯერ კიდევ გუშინ გაგრძელდა. Მადლობა, სალომე ვართაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Სამართლიან არჩევნებს ცენტრალური საარჩევნო კომისია ამჯერად ბრიფინგით პასუხობს. ცესკო ამბობს, რომ ამორჩეულთა გენდერულ სტატისტიკასთან დაკავშირებით მანიპულირება გრძელდება. ის პედმა გუშინ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ გარკვეულ უბნებზე მამაკაცთა აქტივობა იმაზე მაღალი იყო, ვიდრე რეგისტრირებულ სიაში კაცი ამომრჩევლის რაოდენობა. ცესკოში ითქვა, რომ გენდერული სტატისტიკა არ წარმოადგენს ოფიციალურ მონაცემს, რომელიც შეიტანა შედეგების შემაჯამებელ ოქმებში. ამასთან საარჩევნო ადმინისტრაცია სამართლიან არჩევნებს მოუწოდებს სრულად გამოაქვეყნოს პარალელური დათვლის შედეგები, რის შემდეგაც ცესკოს შეფასებით საბოლოო დასრულდება სპეკულაციები ამომრჩევლის აქტივობასთან, გენდერულ თუ სხვაგვარ სტატისტიკასა და ზოგადად არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გეხმაურებით ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების არასწორ მანიპულაციურ და დეზინფორმაციულ განცხადებას კენჭისყრაში მონაწილე ამორჩეულთა გენდერულ სტატისტიკასთან დაკავშირებით. ცესკომ ბრიფინგზე დაადასტურა არა ის გარემოება, რომ არჩევნების დღეს კენჭისყრაში მონაწილე კაც ამორჩეულთა რაოდენობა ნამდვილად აღემატებოდა ამორჩეულთა ყველა სახის სიაში რეგისტრირებულ კაც ამორჩეულთა რაოდენობას, არამედ ახსნა ის გარემოება, თუ რით იყო გამოწვეული ეგრეთ წოდებული ცდომილება კენჭისყრის დღეს წარმოებულ გენდერულ სტატისტიკასა და ამომრჩეველთა აქტივობის წინასწარ მონაცემებს შორის. ცესკომ საზოგადოებას განუმარტა, რომ გენდერული სტატისტიკა არ წარმოადგენს ოფიციალურ მონაცემებს, რომლებიც შეიტანება შედეგების შემაჯამებელ ოქმებში. აღნიშნულ მონაცემებს ითვლიან რეგისტრატორები არა საარჩევნო, არამედ მხოლოდ გენდერული სტატისტიკის დამუშავების მიზნით და შესაძლოა დათვლის მეთოდოლოგიისა და გარემოებების გათვალისწინებით მცირედით განსხვავდებოდეს რეალური გენდერული აქტივობისგან, რასაც კონკრეტულ შემთხვევაში ადგილი აქვს მხოლოდ რამდენიმე საარჩევნო უბანზე. Საუკუნის საარჩევნო კომისიებში სულ 1201 საჩივარი იყო წარდგენილი. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით, მათგან ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ან დაკმაყოფილდა 167, არ დაკმაყოფილდა 917, ხოლო განხილვის გარეშე დარჩა 107 საჩივარი. Როგორც ბრიფინგზე ცესკოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსისგან მოვისმინეთ, დისციპლინური პასუხისგებლობა დაეკისრა 290 საუბნო საარჩევნო კომისიის წევრს. ამასთან 427 საუბნო საარჩევნო კომისიის შედეგები ხელახლა გადაითვალა, თუმცა ამას საბოლოო შედეგებში არსებითი ცვლილება არ შეუ წარმოგენილი საჩივრებიდან ჯამურად ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ან დაკმაყოფილდა 167, არ დაკმაყოფილდა 917, განუხილავად დარჩა 107 საჩივარი. მიღებული გადაწყვეტილებები შემდგომში გასაჩივრდა საერთო სასამართლოებში და საერთო სასამართლოებშიც, კერძოდ პირველ ინსტანციის სასამართლოებში დავები დასრულებულია სრულად. რაც შეეხება სააპელაციო სასამართლოებს, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მხოლოდ ერთი საქმე არის ჩანიშნული, იყო ჩანიშნული დღეს და შედეგთან დაკავშირებით ჯერ ინფორმაცია არ გვაქვს. აქედან გამომდინარე, როგორც საარჩევნო ადმინისტრაციაში, ისე საერთო სასამართლოებში ფაქტობრივად საარჩევნო დავების განხილვა დასრულებულია სრულად. ყვარელში ილია ობა აღინიშნება მუნიციპალიტეტში იმართება საზეიმო ღონისძიებები, ერთ-ერთს პრემიერ-მინისტრიც დაესწრო სტუმრობს. ირაკლი კობახიძესთან ერთად სიტყვით მიმართეს პარლამენტის თავმჯდომარემ და განათლების მინისტრმა. 8 ნოემბერი ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეა, მწერლისა და პუბლიცისტის მოღვაწეობას კვირეული ეძღვნება. მარიამ კოპალეიშვილია დეტალებით პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ.
Te parelși Ilia oba aghinișneba dilidan Ilias muzeumshi randomime tsotis instituit gamavidam tavrobis metauri Irakle Qobakhidzem isaubra Ilia Chavchavadzis 8 tselze mis shemokmedebaze da im saganzurze rats man kartvel khalks dautova Irakle Qobakhidze sakartvelos premier ministri ambobs rom soret mukmedi khelisufleba imis garanti rom is memkvidreoba rats Ilia Chavchavadzem kartvel khalks dautova igos maksimalurat shenarchunebuli Ilia Chavchavadze Polas Mogaxene Baro, Miro, Udidesi, Cartweli, Sazugado, Bogoadze, Isho Publicisti, Isho Mcerali, Isho Prozaikosic, Isho Poetic, Isho Sheratshuli, Eris Mamad. Isteli Tavisi, Chorebis Kamulobashi, Emsahureboda, Chueni Kernis, Eronuli, Tvitropadobis, Tatsuas, Chueni Pasulobebis, Tatsuas, Chueni Eronuli, Dentobis, Tatsuas. Man genial urat, sam sitroși Kamuhada, Chueni. Eronul identobis, tutropadobis, tavari sardeni, saris mamuli, enada, sarcunueba. Mecchame de saugune, ego sakmod, rtuli periodi, chveni kveqnis chorebashi, sakartvelos da gargulis khonda damoukidebloba, da mashin kartvelebi ganatlebas igebden rusetshi, da rusetidan shemokhondat sakartveloshi evropuli kultura, shemokhondat siakhlebi, da mashin iqven adamianebi, romlebits ithvisebdnen evropul paseolobebs, tumtsa ivitsqebdnen kartuls. Da upro metits, rodesats isini brundebodnen sakartveloshi, mat etagirebodat qualaperi kartuli. Da Ilia Chavchavadze iqo amis sruliat sapirispiros gamolineba, adamiani, romelits ithvisebda qualaperis saugetesos evropuli kulturidan da aseve arivitsqebda kartuls da upro metits. Am evropul siakhleebs is utsqvnida soret kartulis. Cam ditrebas. Te sari stavari magaliti, romeli chenunda avigot Ilia Chavchavadzis moghvatzeobida. Im adamianeba, romlebats daivitsqes kartuli, veraperi shekhnes chveni kveqnistvis. Mat ver datoves veravitari memkvidreoba. Da misgan ganskhoebit Ilia Chavchavadze da terkdaleulebma am ertobam adamianebisa, romasats satavesh chaudga soret Ilia Chavchavadze, chven dagvitova udidesi. Memkvidreoba. Des memkvidreoba aris chventvis zalyan dzyurpasi da zalyan aktualuri bunebrivia dghevalda dghesats. Sheuzhlebelia rom aseti adamiani arigos sagangebot momlelinili ghmertisgan chveni kveqnistvis da ratkomunda zalyan mishlovania rom 1987 tsels Ilia Chavchavadze ikna tsmindana cheratskhuli da mas ezoda tsminda Ilia Martali. Es aris saugetoso shepaseba im moghvatzeobisa romelits Ilia Chavchavadzem, Kanlo, Sakutari Kuyaknistvis, Sakutari Samshoblostvis, da Sakutari Samshoblos, Sartsmunoebistvis, Chonda Gaugtkhildet, Maksimalurat, Amemkvidreobas, Imemkvidreobas, Romelis Dagvitova, Ilia Chavchavadzem, Titoli Chveni Nabiji, Unda Iqos, Gamsholuli, Im Idealebit, Romlebsats Emsakhureboda, Ilia Chavchavadze. Când organizația baze se trudă mai multe să vă parlamentul stâmpește mareșala Papuașvili, romemet Isau Brast, oret Ilia Chavchavadze zemis chemokmede baze dam colaprist nișnul baze șala Papuașvili magan mărtar romisrazet xirat Isau Brobda tavad Ilia Chavchavadze la celis cartul identobis chenarciune baris ertertim tavari orientiri, xeli suple bis sacmiano bis așa vă drept se trudă masulit Isar gepla canetul bis adam metzniere bis dâhal gazrdo bis ministr mar romemet stcuarom uguai daitxo Ilias muvaze obis cuireuli საბაბისად ნებისმიერ მსურველს შეეძლება ხელდაწერთა ეროვნულ ცენტრში მივიდეს და გაეცნოს Ილია Chavchavadzის შემოქმედებას. Ის სამი ღვთაებრივი საუნჯე, რომელიც წინაპართაგან მიიღო სრულია საქართველომ, რომელსაც მოუარა, მიხედა, ააღორძინა და ჩვენ გადმოგვცა Ილია Chavchavadzემ, დღეს ჩვენი საპატრონოა, ჩვენი მოსავლელი და განსამტკიცებელია. Სრულად ახალგაზრდა Ილია მოახერხა მარადიული ფორმულით, მამული, ენა, სარწმუნოება გამოიხატა ის არსი, რაც ასე მარტივად, ასე ნაცვლად აღწერს სრულად საქართველოს, გვახსენებს ვინ ვართ ჩვენ, ვინ ვიყავით გუშინ და ვინ უნდა ვიყოთ ხვალ. დღეს ჩვენი შეკრება მოხდა იმ ფონზე, როდესაც საქართველოში სულ ახლახან ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. თავისი არსით და შინაარსით უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ არჩევნები. Სულ ახლახან ქართველმა ერმა ცალსახად და სრული უმრავლესობით მხარი დაუჭირა ქვეყნის გადარჩენას, ქვეყნის დაცულობას, განვითარებას, მოძლიერებას და წინსვლას ამ მართლაც ურთულეს დროში.
საქართველოს მამარჩენებზე აირჩია ხელისუფლება, რომელიც მეტი სიმტკიცით, ეროვნულობით, საკუთარი მნიშვნელობისა და ღირსების დაცვით აპირებს ახალ სიმაღლეზე აიყვანოს ქართული იდენტობისა და სახელმწიფოს განმტკიცების საქმე. Unda gvaxsovdes, rom chveni tavi chvenadve gvequdnis. Temadeli globaluri procesebis fonze, ise Ilias davesesxebi da getqvit rom chvens patara samshoblos, chvens khals gansakutrebulat saqiroebebi da ganskhovebuli strategiuli amotsanebi aqs. Chvens kveqanas sva tkivili aqs da sva paterakis devs. Am paterakisagan kveqnis atsileba shesazlebelia mkholot sodnit, ganatlebit da metsnierebit. Chemo zvirfaso mosstavleebo. Jera rom tkveni sibejite tsarchinebuloba da sodnis tsadili is Iliaseuli gza, romlitats chvens samshoblob shvidobiani da tsarmat და დოვლათიანი მომავლის შეიძლება შეძლებს. Ილია ჭავჭავაძის 187 წლის იუბილეს ყვარელი დილიდან აღნიშნავს მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე გარეთ მოწყობილია სპეციალური სტენდები, სადაც მეწარმეებს აქვთ გამოფენილი ხელნაკეთი ნივთები, რომელიც დღეს დაათვალიერა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი გობახიძემ. მასთან ერთად იმყოფებოდნენ ცენტრალური საკანონმდებლო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. Madloba, კახეთიდან პირდაპირ ეთერში მარიამ კოპალეშვილი საუბრობდა. ყვარელში ჩასლომდა პრემიერ-მინისტრმა. თელავში სპორტის სასახლე დაათვალიერა. Კომპლექსი მოიცავს დიდ და პატარა დარბაზს, რომელიც 2000 მაყურებელზეა გათვლილი. შენობაში მოწყობილია გასახდელები და ადმინისტრაციული სივრცეები. Სპორტის სასახლემ უკვე უმასპინძლა ჭაბუკთა შორის ევროპის თასს ძიუდოში. Პროექტისთვის 22 მილიონ ლარამდე გამოიღო. Სამუშაოები კანადურმა კომპანიამ შეასრულა. Სასიხარულოა ის, რომ აღნიშნული სპორტული კომპლექსი მოემსახურება ჩვენ კახელებს, ჩვენ თელავის მუნიციპალიტეტს, რომელიც საშუალებას მისცემს ერთი ხნის მასობრივი სპორტის განვითარების კუთხით, ასევე სპორტული ტურიზმის განვითარების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს იმ კუთხით, რომ ქალაქ თელავში ჩატარდეს მომავალში მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატის სპორტის სხვადასხვა სახეობებში. თელავის სპორტული კომპლექსის ფუნქციური დატვირთვა იწყება, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის განვითარებისთვის, როგორც ახალგაზრდების ჯანსაღი ცხოვრების წესის განვითარება, ასევე სპორტის განვითარება ჩვენს ქალაქში და ჩვენს რეგიონში. ჩვენ უკვე გვაქვს დაგვეხმარება ამაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოც, დაგვეხმარება სპორტისა და კულტურის სამინისტროს, იმისათვის, რომ საერთაშორისო ტურნირებიც მოვიზიდოთ ჩვენს ქალაქში. ამის პრეცედენტი გვაქვს უკვე თელავში, ჩოგბურთის საერთაშორისო ტურნირის სახით, როდესაც ჩვენ ხედავთ ძალიან ბევრ მონაწილეს ჩამოსულს ქალაქში და აქტიურად ვითარდება არა მხოლოდ სპორტი, არამედ ტურიზმის სექტორი. Მსოფლიო ბანკმა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის გლობალური კონკურენტუნარიანობის ანგარიშის გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა კვლევაქმნის გლობალურ რეიტინგს მართველობის ეფექტურობის, კორუფციის კონტროლის, კანონის უზენაესობის და რეგულაციების ხარისხის მიმართულებით. კორუფციის კონტროლის რეიტინგში საქართველომ შეფასების 100%-იანი სისტემით 67% დაიმსახურა და მსოფლიოში მეოცე, ევროპაში კი მე-11 ადგილი დაიკავა. კორუფციის კონტროლით საქართველო უსწრებს ევროკავშირის ყველა კანდიდატს, ევროკავშირის და ნატოს წევრ 25 ქვეყანას. რაც შეეხება კანონის უზენაესობას, მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული შედეგები საქართველოს რეიტინგში სახელმწიფოთა შორის 30-ე, ევროპაში კი მე-14 ადგილი დაიკავა. კანონის უზენაესობით საქართველომ გაასწრო ევროკავშირის ყველა კანდიდატს. რეგულაციების ხარისხის რეიტინგში საქართველო მსოფლიოში მე-5 ადგილზე გავიდა, ევროპაში კი ფინეთის შემდეგ მე-2 ადგილზე. მართლობის ეფექტურობით ქვეყანა ევროპის საუკეთესო 20-ში მოხვდა. საქართველო მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის გამოკითხვის საფუძველზე, რომელიც გამოქვეყნდა გლობალური მართლობის ინდიკატორების ფარგლებში, არის სახელმწიფოთა შორის საუკეთესო 20-ში. კორუფციის კონტროლი ევროპაში მე-11 პოზიციაზე, კანონის უზენაესობით 30 საუკეთესო სახელმწიფოს შორის და მე-14 ადგილზე ევროპაში. ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა და მიუთითებს, რომ საქართველო ვითარდება სწორი მიმართულებით, საქართველო გააგრძელებს წინსვლას. Trecehme საერთაშორისო სიახლეებს, მოდით ომიდან გადავერთოთ მშვიდობაზე, წერს უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანმა. Ეს განცხადება საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა. უნგრეთის ლიდერი არაერთხელ გამოვიდა ცეცხლის უპირობო შეწყვეტის ინიციატივით, ისე წიგნა აღდგებოდა სამხედრო დახმარების იდეებსაც. ორბანმა 2 დღის წინ ევროკავშირის ქვეყნებს უკრაინის ომთან დაკავშირებით ახალი სტრატეგიის შემუშავებისკენ მოუწოდა. Ამერიკის შეერთებულ შტატებში ედისონ რისერჩის მიერ გამოქვეყნებული შედეგებით არჩევნები კამალა ჰარის უნდა მოიგო. კენჭისყრის შემდეგ კვლევითი ორგანიზაციის ეგზიტ პოლით ტრამპს 44%, კამალა ჰარის კი 48% აქვს. ბიულეტენების გადათვლის შემდეგ დონალდ ტრამპი, არჩეული პრეზიდენტი, 50.7% გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ედისონ რისერჩის ცდომილება 6%-ზე მეტია. ამასთან ერთად ორგანიზაციის წინასწარი დათვლის შედეგებით ნევადაში, არიზონაში, ჯორჯიაში, მიჩიგანში, ვისკონსინსა და ჩრდილოეთ კაროლინაში ჰარისი ლიდერობს. Ამ არც ერთ შემთხვევაში არასახა საბოლოო სურათი.
Germania სამთავრობო კოალიცია დაიშალა მიზეზი Olaf Scholz-თან ფინანსთა ministrs შორის ეკონომიკურ საკითხებზე არსებული უთანხმოება. თანამდებობა დატოვეს იუსტიციის და განათლების მინისტრებმაც. Germanis კანცლერმა განაცხადა, რომ მთავრობისადმი ნდობის ხელახლა გამოცხადების საკითხს Bundestagში იანვარში დააყენებს. Germanis პრეზიდენტი Frank-Walter Steinmeier კი აცხადებს, რომ მართველი კოალიციის დაშლა სამყაროს დასასრული არ არის. ის კოალიციის დაშლის შემდეგ ყველა მხარეს პასუხისგებლობის გამოჩენისკენ მოუწოდებს და მზად არის ახალი არჩევნები დანიშნოს. Amsterdamში ისრაელის მოქალაქეებს თავს დაესხნენ დაშავებულია 30-მდე ადამიანი. მე ცნობით ისრაელის მოქალაქეები ამსტერდამში ჩემპიონთა ლიგის ფარგლებში აიაქსის და მაკაბი თელავივის საფეხბურთო შეხვედრაზე დასასრებას ჩავიდნენ. თამაშის დასრულების შემდეგ კი გარეთ გამოსულებს თავს დაესხნენ შეძახილები თავისუფლება პალესტინას. ნიდერლანდების პოლიციის გარმარტების საქმეზე დაკავებულია 57 პირი. ზოგიერთ თავდამსხმელს ხელში პალესტინის დროშა ცეკავა, დაშავებულების ნაწილს პასპორტებიც მოპარეს. ისრაელის ხელისუფლება ამსტერდამში ჩასულ საკუთარ მოქალაქეებს სასტუმროებში დარჩენისკენ მოუწოდებს ფაქტს. ბენიამინ ნეთანიაჰუ გმობს და საკუთარი მოქალაქეების ევაკუირებისათვის ნიდერლანდებში ორ თვითმფრინავს აგზავნის. ამასთან ნიდერლანდების ქუჩებში მოქალაქეების ჯგუფმა ისრაელის დროშას დაწვეს. ადგილობრივმა პოლიციამ კი გავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ერთ-ერთი შენობის ფასადიდან უცნობმა პირებმა პალესტინის დროშა ჩამოხსნეს. პოლონელებს გამოეხმაურა ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი დიკ სკოპმა დაგმო ანტისემიტური თავდასხმები თქვა, რომ შეშფოთებით აკვირდება რეპორტაჟებს ამსტერდამიდან. Საფეხბურთო გუნდი უკრაინასა და ჩეხეთთან მოახლოებული შეხვედრებისთვის ემზადება სანაკრებოს. შეკრებამდე პრესკონფერენცია გამართეს მთავარმა მწვრთნელმა და ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა. ნაკრები ერთა ლიგის დასკვნით ორ შეხვედრას გამართავს. 16 ნოემბერს უკრაინას ბათუმში უმასპინძლებს, ხოლო 19-ში ჩეხეთს ესტუმრება. Lașa Berdzenishvili a detaliat pirda pe retrșii Lașa Rogor emzadeba nakrebi da ikneba tvarat tsvlilebebi shemadgelobashi. Tamta ერთთვიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ეროვნული ნაკრები გულშემატკივრებს უბრუნდება და ორ შეხვედრას ერთა ლიგის ჯგუფში უკვე დასკვნით მატჩებს გამართავს საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარმწვრთნელმა და ვიცე-პრეზიდენტმა. Რამდენიმე წუთის წინ პრესკონფერენცია გამართეს და ჟურნალისტების კითხვებს უპასუხეს. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საუბარი შედგა განწყობაზე ოქტომბრის სანაკრებო პაუზის შემდეგ, მას შემდეგ რაც ჩვენმა ნაკრებმა ორი მატჩი დათმო, მთავარმწვრთნელმა აღნიშნა, რომ განწყობა და მოტივაცია ფეხბურთელებში, როგორც სამწვრთნელო შტაბში, არის ძალიან დიდი და მათ აქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ამ მატჩებშიც წარმატების მიღწევას შეძლებენ. ისინი აფასებენ მოწინააღმდეგეებს, უკრაინასაც და ჩეხეთსაც, მაგრამ იმედი აქვთ, რომ იმ დაწყებულ საქმეს, ასე ვთქვათ, რომელიც სექტემბერში წარმატებით დაიწყეს, ასევე წარმატებით დაასრულებენ. ცვლილებებია შემადგენლობაში, რაც მკითხეთ ამთა, მათგან გამოსარჩევი არის საბალო ბჟანიძე და ნიკა კვეკვესკირი, რომელიც ბოლო სანაკრებო პაუზაზე არ იყვნენ გამო ძახებული. ახლა კი უკვე მთავარმა მწვრთნელმა მათ უხმოდა, ასე ვთქვათ, ეროვნულ ნაკრებში კიდევ ერთხელ მიიღებენ ისინი მონაწილეობას და გიორგი გულიაშვილი, რომელიც ამჯერად უკვე ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ბოსნიის ჩემპიონატში ის კვლავაც აგრძელებს წარმატებით ასპარეზობას. ამჯერად მთავარმა მწვრთნელმა თქვა, რომ ის ყურადღებით აკვირდება გულიაშვილს და მას, რა თქმა უნდა, მომავალშიც არა ერთხელ მიეცემა საშუალება ეროვნული ნაკრების მაისურით თავი გამოიჩინოს და ასე ვთქვათ მატჩები ჩაატაროს. საუბარი შედგა, ასე ვთქვათ, პირველ მატჩზე, რომელიც ბათუმში გამართება. Ძალიან დიდი იქნება ამ მატჩის მნიშვნელობა, არის ამ მატჩის მნიშვნელობა ძალიან დიდი და ძალიან დიდი იმედი აქვს თითოეულ ქართულ გულშემატკივარსო, იქ იქნება ის მხარდაჭერა, რომელიც ჩვენს ნაკრებს დაეხმარება უკრაინასთან წარმატების მიღწევაში. მე აქვე გეტყვით, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები შეკრებას ორ შაბათს საგურამოს ბაზაზე დაიწყებს, შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში უშუალოდ მატჩისთვის მოსამზადებლად ბათუმში გაემგზავრება. Ფიქრობ, რომ გუნჩი კარგი განწყობაა, როგორც უკვე ვთქვი, ბოლო ერთი წლის მანძილზე ძალიან სწრაფი პროგრესი ჰქონდა. არაერთხელ აღნიშნე, რომ თუ ჯგუფში ვართ, ქართველი გულშემატკივრებისთვის მნიშვნელოვანია გუნდის წარმატება და ისინი ფიქრობენ, რომ თუ ჩვენ ეს ორი თამაში მოვიგეთ, პირველ ადგილზე გავალთ. ჩემი, როგორც მთავარი მწვრთნელის დავალება კი ის არის, რომ სტაბილურობას მივახციო. მინდა, რომ პორტუგალიასთან თამაში გამონათება არ იყოს და ასე ძლიერ გუნდებთან თამაში შეგვეძლოს. ბოლო ორ მატჩსაც რომ გადავხედოთ, დამეთანხმებით, რომ შეგვეძლო ორივეს მოგება, თუმცა ფეხბურთში ყოველთვის ვერ მიაღწევს სასურველ შედეგს. მთავარია სახეზე იყოს განვითარება და კარგი თამაში. ახლა მნიშვნელოვანი იქნება შედეგი, მენტალიტეტისა და ხასიათის შენარჩუნება. უნდა გავიაზროთ, რომ ინდივიდი არ არის მთავარი, მთავარი გუნდია და თუ ეს გავითავისეთ, შედეგიც მოვა.
Pentru că am început să văd că acolo sunt nagrai, iar tam așa de scolă, tvilișii, am mitom, batom șupicul, bazali, în cargi, am fost la vechi, noiembrie, tam așa și tu armești de batut, zorat, bazali, șuvede, suetam, deci în noiembrie, am mitom, la tvilișii, am mitom. Telovani ar fi scălăci, băcali stadioni, magazin, băt, bis, saparis, mentru sări, ganachle boli, ikneva sau gole, tomare obașida, cartona gușe, matgumara, ertel, tamt, kitsarva, udidesi, sala, udidesi, tahmare, bașe, uli, nagrebi, fistul, tamașe, pșida, ratkona, zalendi, medigua, cro, gușe, matgumara, ide, da, gundi, erta, ce zbeb, sa, ma, debis, mihcevas. Საქართველოს ეროვნული ნაკრები შეგახსენებთ, რომ 16 ნოემბერს უკრაინას ბათუმში დაუპირისპირდება, ხოლო უკვე 19 ნოემბერს ოლომოუცში სტუმრად ჩეხეთის ეროვნულ ნაკრებს შეხვდება. ამ მატჩებში წარმატების მიღწევის შემთხვევაში და აქ იგულისხმება ჯგუფში პირველი ადგილის დაკავება, ჩვენი ნაკრები უკვე პლეიოფში გავიდა, იქიდან მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული საფეხბურთო ტურნირზე მოსახვედრად იბრძოლებს. Madlova Lașa Berzenișului s-a obrăbdă da pierdapir eterșe. Sportul s-a ministru și legendarului cartului Ciocburtelis Alexandre Metrevelis, sotxmă țițelis admi mițxulili honi zebagai Marta Alexandre Metrevelis, opili sapciota kavșeridan irte derti Ciocburtelie Romilmet, Wimbledonis turniris pinelși samgeri tamășa legendarului sportsmeni Didi Slemis od zde cameti turniris monacile. Mandevisis taze as hud geri tamășa da utxmăț gergai mărgea. Alexandre Metrevelis aris ghirsebis ordenis cavaleri. Oretest hud mețos Wimbledonis turniris msulelobisas is Ciocburtis Sartășerso Federaciei prezidentma Devisis Stasi specialuri medalita Ajoldova. Mă spuneți legendarul cartul Ciocburtes, Alexandre Metrevelis, omul s-a smiulat să-ți otmuțiți subile, batoni Alexandre, aușele calitate, o aramar, o cartul aramet, psoful, sa Ciocburto, sam caroși, igi, pe ulice, licoț, armatevul Ciocburte, lida, mi-a schide, o etho, mi-a miulat să otmuțiți subile, usurul, pednieri, tajamteli, მომავალი ცხოვრება. ყველას მადლობა დიდი უნდა გადაუხადო ყველას ესე იგი უსურვებს ყველაფერ კარს ჯანმრთელობა წინსვლას ფედერაციის ჩემ კოლეგებს რა თქმა უნდა დიდი მადლობა რომ შემახსენეთ კიდე რომ 80 წლის გახდი რა ესე კი არ მავიწყდება იცი ჯერ რომ ჩემი ასაკია არა უშავს დიდი მადლობა კაი საღამო იყო მე მგონი და ძალიან ყოველთვის ბატონი ალექსანდრეს მიღწევები ნამდვილად არის უნიკალური ქართული სპორტის ისტორიაში ჩოგბურთის ისტორიაში მინდა უსურვო მას ჯანმრთელობა დიდ ხანს სიცოცხლე ბატონი ალექსანდრე მინდა აღნიშნო ამავდროულად იყო ძალიან კარგი პედაგოგი და მან ასევე მის სამწვრთნელო კარიერაში აღზარდა ძალიან ბევრი წარმატებული ჩოგბურთელი Felicii sportului orientirea bisarta șerso cuireului da izgă gonizeba și mănățelobăs 15 cuirli sora samde țarmă mat genelii gheps orientirea unicalului sporte sahăba să des șase bamsi rukit da kompasi tahciorului mănățelobi gansa zgul teritoriaze monișnul sagușa goev să dzebe turnerii utxitriz garmălobă și garcălteba. Ce s-a nișnavi ruka gox, peuri sirtulit, spelisis kucep și orientireba adulii namdua dararis. Ce s-a bamisat ce gibrit stadza bolii kneba. Ghonizdebit, sportului turismis განვითარებას და ფონდი ყოველთვის იქნება მოწოდებული იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს სპორტის პოპულარიზაციას, ჩასახი ცხოვრების წესის დამკვიდრებას და სპორტული ტურიზმის განვითარებას ჩვენ ქვეყანაში. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ჩვენს ეთერს განაგრძობს დღის კურიერი გადაცემის მოკლე ანონსით. ჩემი კოლეგა თამარ ურუშაძე გვერდდება. თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ამთა დღეს შევაჯამებთ დღის მთავარ პოლიტიკურ თემებს გადაცემაში მოუსმენთ როგორც ოპოზიციას, ასევე უმრავლესობას. ჩვენი სტუმრები იქნებიან ანა წითლიძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა და ირაკლი კირცხარლია, ქართული ოცნება. ამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ვართ, ამოდით. Madlova, წარმატებული ეთერი, კურიერი კი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება. Zustat 5 საათზე, მე დროებით გემშვიდობებით.